ვაგრძელებთ ლექციას მიკრობული ბიოტექნოლოგიით წარმოებული თერაპევტული აგენტების შესახებ. ინტერფერონის მაგალითს განვიხილავთ. ინტერფერონი გამოიყენება ბევრი დაავადების სამკურნალოდ, როგორიცაა სიმსივნეები, ჰეპატიტები, შიდსი, მრავალჯერადი სკლეროზი და სხვა. ადამიანის ინტერფერონის, ინგლისურად აღინიშნება IFN ცილები, რომლებიც მოიცავს ალფა, ბეტა და გამა ინტერფერონს, ბუნებრივად არსებული ცილებია. თითოეული მათგანი განსხვავდება ბიოლოგიური აქტივობით. ინტერფერონის კომპლემენტარული დნმ-ის, კდნმ-ის გამოყოფა მოხდა 1980-იან წლებში შემდეგი სქემის მიხედვით. ადამიანის ლეიკოციტები და მატრიცული RNA-ის გამოყოფა, უკუტრანსკრიფცია, აი ამ სქემა ნახატზე მოცემულია ეს სქემა. ესე იგი, მატრიცული RNA-ის გამოყოფა, მისი უკუტრანსკრიფცია და მიღებული კდნმ-ის კლონირება პლაზმიდური ვექტორის PBR322-ის PST1 საიტში. მიღებული რეკომბინანტული დნმ-ით ეშერიხია კოლის ტრანსფორმაცია, რის შედეგადაც მიღებული იქნა დაახლოებით 6000-მდე კლონი. ეს კლონები დაიყო 12 ჯგუფად, რომელთაგან თითოეული შეიცავდა დაახლოებით 512 კლონს. აი აქედან ეს თითოეული უკვე ცალ-ცალკე ჯგუფებია. აი ამ სინჯარებში თითოეული ჯგუფია მოცემული. თითოეული ჯგუფის პლაზმიდური დნმ-ის ჰიბრიდიზაცია მოხდა ინტერფერონის მატრიცული RNA-ის შემცველ mRNA-ების კრებულთან. აი შემდეგი ეტაპი. ამის შემდეგ დნმ-RNA ჰიბრიდებიდან ჰიბრიდიზებული mRNA-ების გამოყოფა მოხდა და მათი ტრანსლაცია ცილებად უუჯრედო სისტემაში, ანუ in vitro. ესე იგი სინჯარაში. ინტერფერონის ანტივირუსული აქტივობის შემოწმება თითოეულ ტრანსლაციურ ნარევში, ცილებში და ამის შედეგად გამოიყო ის ჯგუფი, რომელმაც აჩვენა ინტერფერონის აქტივობა. ეს ჯგუფი, რა თქმა უნდა, შეიცავდა ინტერფერონის შესაბამის კომპლემენტარულ დნმ-ს, რომელიც ჰიბრიდიზდა ინტერფერონის მატრიცულ RNA-მთან. კლონების დადებითი ჯგუფები დაიყო შემდეგ 8 ქვეჯგუფად, რომელთაგან თითოეული შეიცავდა 64 კლონს. კვლავ გამეორდა შემოწმება. ასეთი სახით დაჯგუფებისა და კვლავ შემოწმების პროცესი გაგრძელდა მანამ, სანამ იდენტიფიცირდა ადამიანის ინტერფერონის სრული კდნმ-ის შემცველი კლონი. როცა საჭიროა ინტერფერონის დიდი რაოდენობით მიღება, შესაძლებელია მისი კდნმ-ის კლონირება ეშერიხია კოლის ექსპრესიის ვექტორში და მისი ექსპრესია მაღალ დონეზე. ინტერფერონის პირველი გენის გამოყოფის შემდეგ მკვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ რამდენიმე სხვადასხვა ინტერფერონის ცილა არსებობს. ეს ქიმიური და ბიოლოგიური თვისებების საფუძველზე ინტერფერონის ცილების კლასიფიკაცია ხდება 3 ჯგუფად. ეს არის ინტერფერონი ალფა, IFN ალფა, ბეტა და გამა. ალფა და ბეტა ცილები სინთეზირდება იმ უჯრედებში, რომლებზეც ზემოქმედებს ვირუსები. ან ვირუსული RNA. ხოლო IFN გამა ცილები სინთეზირდება უჯრედის ზრდის მასტიმულირებელი აგენტების საპასუხოდ. IFN ალფა კოდირებულია 13 გენისგან შემდგარი
ოჯახით, ბეტა კოდირებულია 2 გენით, ხოლო ინტერფერონ გამა კოდირებულია მხოლოდ 1 გენით. ალფას ქვეჯგუფებს აქვს სხვადასხვა სპეციფიკაცია და განსხვავდებიან ანტივირუსული აქტივობის მრავალფეროვნებითა და სპეციფიურობით. მეცნიერები შეეცადნენ გენური ინჟინერიით მიეღოთ ახალი, უკეთესი გაერთიანებული თვისებების მქონე ინტერფერონები. თეორიულად ეს შესაძლებელია აიფენების სხვადასხვა გვენების, სხვადასხვა ნაწილების, ფუნქციური საიტების გაერთიანებით. აი აქ მოცემული არის რეკომბინანტური IFN ალფას მაგალითი და აი აქ IFN გამას მაგალითი რეკომბინანტული DNM ტექნოლოგიით მიღებული. IFN alpha 2-სა და alpha 3-ის გენების სიკვენსების შედარებით აღმოჩნდა, რომ მათ გააჩნია 3 ერთნაირი რესტრიქციის საიტი, ერთსა და იმავე პოზიციაში, აი 1, 2 და 3. ორივე KDNM-ის დაჭრით ამ საიტებში და შემდეგ ლიგირებით მიღებული იქნა ახალი ჰიბრიდული მოლეკულები, რომლებიც ექსპრესირ და ეშერიხია კოლიში. ახალი ცილები გაასუფთავეს და შეისწავლეს მათი ბიოლოგიური თვისებები. ზოგიერთ ახალ IFN-ებს აღმოაჩნდა უფრო ძლიერი ანტივირუსული და ანტიკანცეროგენული აქტივობა. რამდენიმე ჰიბრიდულმა IFN-მა წარმატებით გაიარა უკვე კლინიკური გამოცდა, შემოწმება და ისინი ნებადართულია თერაპევტულ აგენტებად გამოყენებისათვის. აი ამ სქემაზე მოცემული არის, ესე იგი, ეს მოლეკულები, პირველი ზედახაზი IFN alpha 2-ის, შემდეგ წითელი ფერით მოცემული IFN alpha 3-ის გენები, ხოლო ქვემოთ ჰიბრიდული მოლეკულების სხვადასხვა ვარიანტები. ახლა განვიხილოთ სამედიცინო ფერმენტების წარმოების მაგალითები მიკრობული ბიოტექნოლოგიით. მიკრობული რეკომბინანტული DNM ტექნოლოგიის გამოყენებით იწარმოება სამედიცინო დანიშნულების ფერმენტები, როგორიცაა DNM-აზა, ალგინატა-ლიაზა, ფენილალანილ ამონიუმის ლიაზა, ალფა ანტიტრიფსინი და სხვა. განვიხილოთ DNM-აზას შემთხვევა. ეს არის ეს ფერმენტი, ესე გამოიყენება ცისტიკური ფიბროზის დროს. ცისტიკური ფიბროზი არის უკურნებელი მემკვიდრეობითი დაავადება. ამ დაავადების მქონე ინდივიდები ძალიან გრძნობიარეა ფილტვების ინფექციების მიმართ. ბაქტერიები იწვევს სქელი ლორწოს დაგროვებას ფილტვებში და ავადმყოფებს უჭირთ ამოსუნთქვა. ამ პრობლემის გადასაწყვეტად ამერიკელმა ბიოტექნოლოგებმა გამოყვეს ადამიანის ფერმენტის DNM-აზა 1-ის გენი. ეს DNM-აზა 1 ფერმენტი ახდენს DNM-ის გრძელი ჯაჭვის ჰიდროლიზს. ეს ჰიდროლიზს მოკლე ფრაგმენტებად, ანუ დაჭას მოკლე ფრაგმენტებად. მათ მეცნიერებმა მოახდინეს DNM-აზას გენის ექსპრესია ცხოველის უჯრედებში და გასუფთავებული ფერმენტი აეროზოლით შეიტანეს დაავადებული პაციენტების ფილტვებში. DNM-აზამ შეამცირა ლორწოს სიბანტე და ამან გაუადვილა პაციენტებს, რომ ცისტიკური პაციენტებს სუნთქვა. ამიტომ ეს ფერმენტი დამტკიცებულია ამერიკის შეერთებულ შტატებში სამედიცინო პრეპარატად. ცისტიკური ფიბროზის მქონე პაციენტებში პათოგენური ბაქტერიებით გამოწვეული ფილტვების ინფექციისას საბოლოოდ ბაქტერიების და ლეიკოციტებით განიცდის ლიზის იშლება და ლეიკოციტების დაშლის შედეგად გამოთავისუფლდება DNM და ცილა აქტინი. აქტინის აქ არის პრობლემა, რომ აქტინის მონომერული ფორმა ძალიან მაგრად უკავშირდება DNM-აზას ამ ფერმენტს და აინჰიბირებს მის აქტივობას. ეს ურთიერთქმედება ამცირებს DNM-აზას როგორც თერაპევტული
აგენტის ეფექტურობას. ამ პრობლემის გადასაწყვეტად კრისტალოგრაფიის მეთოდით შეისწავლეს დნმ მაზას კომპლექსი დნმ-თან. აი ამ სურათზეა მოცემული, ესე იგი თუ დაუკავშირდა აქტინი დნმ მაზას, ესე იგი ის უკვე კარგავს აქტივობას, რომ დაუკავშირდეს დნმ-ს. დაადგინეს, ესე იგი კრისტალოგრაფიის მეთოდით დნმ მაზას მოლეკულაში ის ამინომჟავები, რომლებიც მონაწილეობს აქტინთან დაკავშირებაში. აღმოჩენილია ასეთი ორი ამინომჟავა, რომელთაგან თითოეულის შეცვლა სხვა ამინომჟავით, წერტილოვანი მუტაციით 10,000 ჯერ ამცირებს აქტინთან დაკავშირებას და დაახლოებით 50 ჯერ ზრდის დნმ მაზას ფერმენტულ აქტივობას. ასეთი შეცვლილი დნმ მაზას კლინიკური შემოწმება ჯერ არ ჩატარებულა.